Моглет რომ მოგახსენოთ, არის 4 ასე ვთქვათ, ბრალდება. Ერთი არის პროცესი, რომელიც ჩანიშნული იყო 20-ში და რომელიც გადაინიშნა 3 დეკემბრის 10:00-ისთვის ადვოკატების მოთხოვნით, სხვა პირების ადვოკატების მოთხოვნით, რომლებიც ჩაერთვნენ და მოითხოვეს საქმის გაცნობა. Ეს არის ბრალდება უკანონო ფორმირებების შექმნა და ხელმძღვანელობა, რომელიც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ ზილების რევოლუციის ეპიზოდს. Აღნიშნული საქმე, ასე ვთქვათ, განახლდება არსებითი განხილვის დონეზე 3 დეკემბერს. Მეორე საქმე ეს არის და ამ საქმეზე ირაკლი ოქროაშვილს აღკვეთ ღონისძიების სახით შეფარდებული აქვს პატიმრობა. Მეორე საქმე, რომელიც დასრულებულია ირაკლის დაუსრულებლად, ეს არის ქთამის აღების ბრალდებით საქმე, სადაც მას მისჯილია 11 წლით თავისუფლების აღკვეთა. Ირაკლი ოქროაშვილის ჩამოსვლამ, ფიზიკურმა ჩამოსვლამ საქართველოში გააჩინა შესაძლებლობა ამ განაჩენის გასაჩივრების. Საპროცესო კოდექსის მიხედვით, თუ პირი მსჯავრდებული არის მის დაუსრულებლად და ის ჩამოდის, მას უჩნდება აპელაციის წესით ამ განაჩენის გასაჩივრების უფლება და ერთ-ერთი ძირითადი მოტივი ირაკლის ჩამოსვლის უბრალოდ ეს იყო, რომ მისი ჩამოსვლის გარეშე ეს განაჩენი ვერ გასაჩივდებოდა. Процедура ესეთია, ჩვენს მიერ უკვე შეტანილი იქნა, რახან ირაკლი ჩამოვიდა და ხელი მოაწერა სააპელაციო საჩივარს, შეტანილი იქნა აღნიშნული სააპელაციო საჩივარი. Ეხა ეს მოგეხსენებათ 2008 წლის განაჩენია და ალბათ არქივში არის საქმე, ამოიღებენ, ამას თავისი დრო დაჭირდება ალბათ რამდენიმე დღე, გადაიგზავნება შესაბამის ინსტანციის სასამართლოში და ჩაინიშნება შესაბამისად პროცესი, რის შესახებაც ჩვენ დამატებით გაცნობებთ უკვე ამ საქმის მიმდინარეობასთან დაკავშირებით. Კიდე ერთი ბრალდება, ეს არის სამსახურებრივი უგულგრილობა, მოგეხსენებათ, გახსოვთ ალბათ, იყო ეგეთი ბრალდება ტყვეაწამლის უხარისხობასთან დაკავშირებით, ამას ეს ბრალდება ეხება, ეს საქმე სასამართლოშია წარმართული, თუმცა ის 4 წელია სასამართლოში დევს და არავითარი რეაგირება აქამდე არ ქონია, ალბათ ეს საქმე ჩაინიშნება, იქ ბრალდება არის იმაში, რომ ვიღაცებმა შეიზღიდეს ტყვეაწამალი, არასწორად შეამოწმეს და მას როგორც მინისტრს ჰქონდა ვალდება, ანუ პირდაპირ კავშირი აქვს საქმეში არაფრით არ ჩანს, უბრალოდ ბრალდება არის ეგეთი, რომ მას მინისტრს, როგორც მინისტრს ყველაფერი უნდა გაეკონტროლებინა და მათ შორის ესაც და ამას ემყარება ბრალდება და მეოთხე ნაწილი უკვე რაც არის ფინანსურ პოლიციაში, ეს არის ფულის გათეთრების ბრალდებით, ასე ვთქვათ, ფულის გათეთრების ბრალდება, აღნიშნულ საქმეზეც ალბათ რაღაც აღნიშნულ საქმეზე ალბათ ფინანსური პოლიცია განაახლებს ახლა გამოძიებას და ჩვენთვისაც უფრო დეტალურად ცნობილი გახდება ბრალდების არსი. აქ მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო, ეს 4 ბრალდება. მინდა ყურადღება მივაქციო იმასაც, რომ 4 ეს ბრალდება წაყენებულია სხვა, ასე ვთქვათ, პირების მიერ, ანუ გამოძიების მიერ, რომელიც ახლა შეიცვალა, ბრალდების მიერ, რომელიც ახლა შეიცვალა. ამიტომ თვითონ ბრალდებასაც, პროკურატურასაც, ფინანსურ პოლიციის ახალ შემადგენლობას აქ თავისი პოზიცია ჩამოსაყალებებული. ანუ ირაკლი ოქროაშვილის პოლიტიკური თავშესაფარი მიანიჭა საფრანგეთმა. Процедура მოხდა ესე, ანუ ეს საქმეები ხო აღძრული იყო აქ საქართველოში. საფრანგეთს მოეთხოვა ირაკლი ოქროაშვილის გადმოცემა. საფრანგეთმა ეს საქმეები ნახა და ჩათვალა, რომ აქ მტკიცებულებები საკმარისი არ არის და ეს იყო პოლიტიკური საქმე და ამიტომ მისცა თავშესაფარი. ანუ საფრანგეთის სასამართლომ პირდაპირ არა, მაგრამ მირიბად შეისწავლა ეს მტკიცებულებები და აქ ვერ ნახა დანაშაულის ნიშნები. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მართსაჯულებაც ახლა და ჩვენი ბრალდებაც ამას კარგად ნახავს, რაც მოსახსნელია ბრალდება მოხსნის, რაც თუ ჩათვლიან, რომ სადმე ბრალდება დასატოვებელია დატოვებს და უკვე ჩვენ ადვოკატები შევეცდებით მინისტრის უდანაშაულობის დამტკიცებას. პოლიტპატიმართა სიაში შეყვანა აძლევდა ირაკლი ოქროაშვილს შესაძლებლობას გაესაჩივრებინა განაჩენი. ანუ მას ჰქონდა ესეთი არჩევანი, დარჩენილიყო პარიზში, შესულიყო პოლიტპატიმართა სიაში და ამით მოეპოვებინა ის უფლება, რა უფლებაც მან ჩამოსვლით მოიპოვა. Მაგრამ მან ესეთი არჩევანი, ანუ პარიზში დარჩენას და პოლიტპატიმართა სიაში მოხვედრას, გასაჩივრებას ადვოკატების მეშვეობით, ამ საქმის, ასე ვთქვათ, ამგზით დალაგებას და მერე ჩამოსვლას არჩია, რომ ჩამოვიდეს, ამით მოიპოვოს უფლება გასაჩივრების და ადგილზე იბრძოლოს აღნიშნულზე. ამიტომ პირიქით პოლიტპატიმართა სიაში შეყვანა გამორიცხავს რაღაც გარიგებას, იმიტომ რომ ის დარჩებოდა მაშინ საფრანგეთში. კიდე ერთხელ, არც ის, რომ ის საფრანგეთში იყო პოლიტიკურ დევნილად ცნობილი, არც ეს არ ანიჭებს მას რაიმე პრივილეგიას ჩვენ სასამართლოში. ანუ
სასამართლოს ხმობებს, ეხა ბევრს ალბათ ეგონა, რომ ირაკლი ჩამოვიდა იმ დილით, მე შვადდაზე პროცესი იყო, იმ პროცესზე შეწყდებოდა ყველა, ის პროცესი საერთოდ რომ დამთავრებული იყო და გაემართლებინათ ჯოქოშვილის გარეთ, მაინც ვერ გამოვიდოდა, იმიტომ რომ 11 წლიანი განაჩენი აქვს სხვა მუხლით და სანამ ის არ დაიძრება, ის საქმე არ ჩაინიშნება და კიდე სანამ მესამე საქმე, სადაც იქ ცალკე ახვეთქვენზება, მივა ბოლომდე, ის გარეთ ვერ გამოვა. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი კანონმდებლობა, სხვებიც მეკითხებენ, ისა შეთანხმებულია ხო ყველაფერი, გამოუშვებენ ხო, არ არის შეთანხმებული, ნამდვილად შემიძლია გითხრათ და ეს დაადასტურა იმ დღემაც რო არ გამოუშვეს, ის რო სამ დეკემბერს საა პროცესი, ის რო გუშინ არაფერი არ გადაწყვეტილა და ეს ირაკლი ოქრაშვილისთვის არ კეთდებოდა, ამას დაინახავს ეხლა ჟურნალისტებიც და საზოგადოებაც, რომ ჩვენ ავირჩიეთ სამართლებრივი ბრძოლის გზა. Ani 4 ადამიანი მოიგო.